რა მოუტერიათ სოციალურ ქსელში უცნაური? გაცნობის დროს რას წერენ ხოლმე გაცნობის მიზნით? აი კომპლიმენტებით შემოიფარგლებიან. როგორია ხოლმე კომპლიმენტები? კომპლიმენტები შეიძლება იყოს აი ლამაზო გამეცნობი, აი ძალიან ბანალური. არა. ეცნობი ხოლმე? არა. უცხოებს არ ვწერ. თქვენ? იგივე, ანალოგიურად მეც. კომპლიმენტებით უფრო და რაღაც ვიდეოებს რო უყრიან ხოლმე, უფრო ეგრე. პასუხობ ხოლმე? არა, ვაიგნორებ. არასდროს არც ერთს არავისთვის არ გიპასუხიეთ? ძალიან იშვიათად ალბათ. და რა შემთხვევაში უპასუხეთ? ალბათ თუ მეცნო ან ხო, თუ მეცნო უფრო. ან გადაჭარბებული თუ ყოფილა, აი რეკვები და რაღაცები მსგავსი მაგ შემთხვევაში. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. რაღაც უნდა შეცვალო. აპდეითის დროა.